ლაშა ვინ არიან აი როდესაც თქვენ ესაუბრეთ და ნახეთ ის ადამიანები ვისი ნაგებობებიც დაინგრა ხომ ვინ არიან რო შეხვდნენ რისკს აპირებდნენ ანუ ესენი იყო აგარაკებისთვის უნდათ თუ თავის ღამის გასათევი ოთახი კარგი დაქედან დავიწყოთ პირველ რიგში მაინც მინდოდა შედარებით დამეწყო გამახსენდა მე13 რაიონის ნობილი უბანი და ცნობილი ფილმი და მისი უბანი თუმცა მე13 რაიონი იქნება თუ სხვა გეტოები გეტოებში მაინც აძლევენ ადამიანებს ელემენტარულად საკუთარი ხელით აშენებულ ქოხებში ცხოვრების საშუალებას როგორც ეს და იქ მაინც არებზია ხომ უბრალოდ პრობლემა ისაა რომ ასეთ სახელმწიფოებში და ასეთ ქალაქებში იქ არ მოქმედებს კანონი არ არის ჯანდაცვა და არ უვლიან ამ ადამიანებს და ჩვენ ნახეთ აოხრება გეტოს ეს არის გეტო როდესაც ადამიანები ცხოვრობენ იმიტომ რომ ცხოვრობენ იქ რომ სახელმწიფო აწლეულების განმავლობაში სოციალურ საცხოვრის არ აშენებს რა არის სოციალური საცხოვრი სოციალური საცხოვრი საქართველოში ამდენად მე ვიცი ბოლო წელს აშენდა ბათუმში და ქუთაისში უხარისხო საშენელდა ძალიან ცუდ მდგომარეობაში თბილისში არ აშენებულა 100 კვადრატული მეტრი ერთ-ერთი აშენდა შვეიცარიის განვითარების სააგენტო წელიწადში 70-მდე ბინას შვეიცარიელების ფულით და მადლობა შვეიცარიას მაგრამ საქართველოში ხელისუფლება ვერ გაიმეტა ვერცერთი თეთრი იმ ხელისუფლება რომელიც ახლა 3 მილიონს აპირებს დაკეტილ ქალაქში განათლებაში გადაყაროს ვერ გაიმეტა ვერცერთი თეთრი საიმისოდ რომ აეშენებინა თუნდაც რამოდენიმე ათეული ბინა და ადამიანებს არეცხოთ დაგავსახლებზე და არეცხოთ გეტოში სადაც იქაც არ დააყენეს როგორც ჩანს აშკარად ინტერესის გამო იმიტომ რომ სხვა წარმოუდგენელი რატო შეესინენ მანდამაც აი ეს ზამთრის პერიოდში ამ გეტოს როგორც ჩანს იქ არ სამშენებლო სამშენებლო ინტერესი როგორც ჩანს სხვა რაღაც არ გააჩნია რა პრინციპი რატო იყო ასეთი პრინციპული გვენახა აი ეს სურათი რაც ნახეთ დღეს პრობათა წარმოუდგენელი იყო რასაც ვუყურებდით კიდე ერთ შედარებას მოვიყვან არის ეს არ მახსენდა არ მახსოვს სახელი უცხოპლანეტელები ცხოვრობენ დედამიწაზე რაღაც ქალაქი აქვს და ესეთ გეტო აქვს და იმ გეტოს როგორ შეესევიან ესე იგი პოლიციელები როგორ დაარღვევენ ამ უცხოპლანეტელების უფლებებს აი დაახლოებით ეს გამახსოვს და უცხოპლანეტელები ვით ექცევიან ტყეები ვით ექცევიან ტყეები და პრობლემების შორისაც არის გრადაცია და ნუ რა ვიცი ახლა ფაშისტური გერმანიაში რომ გავიქცევოთ იქაც საბოლოოში ადამიანებს ხოცავდნენ მაგრამ მანამდე მაინც ღირსებას რაღაცას თქო ჩარჩოში აქცევდნენ კანონის და იმ კანონის ფარგლებში ექცევოდნენ ხოლმე თუმცა ესეს ბილობიან ყავდნენ ბოლოს ხო აი რაღაცა აი ამ უცხოპლანეტელებს და ფაშისტებს შორის იყო ეს მოქმედება სამწუხაროდ გავსი მე ცოტა ადრეს მინახავს მინახავს გემილების გამოსახლება 2011 წელს როცა ზამთარში სხვათა შორის ერთ-ერთი ჩვენი მიღწევა რაც იყო იმით შევაჩერეთ რომ გაერომ გამოიტანა სპეციალური დადგენილება და იქ თავარი აქცენტი სწორედ იმაზე იყო რომ ზამთრის პერიოდში დაუშვებელი ამგვარი მოქმედებებიო მაშინ დევნილებს დევნიდან ესე და შევაჩერეთ ეხლა 22 წელს დევნია რა მნიშვნელობა აქვს ადამიანი ადამიანია და ვალდებულება კანონიერი და სამართლებრივი ვალდებულება კონსტიტუციით აღიარებული გააჩნია ხელისუფლებას რომელსაც დაასრულებს და ქვია ასეთი რამ საქართველოს კონსტიტუცია ამბობს რომ ადამიანს გააჩნია საცხოვრის უფლება როცა კალაძე გამოდის და აი ეს უაპელაციო დაცხადებს რომ ამ ხალხს აქვს ბინები ეს არახალია ეს ადრეც მინახავს მე უბრალოდ ყოველთვის მოთხოვნა ჩემი მხრიდან და ჩვენი მხრიდან ის იყო თანამოაზრე იყო ხოლმე ასეთი რატო არიდება სიები კონკრეტული გვარების მითითებით და როცა კალაძე ამბობს რომ ვიღაცას ბინა გააჩნია კეთილი უნდა ენება უბრალოდ არ ქონდა ეს სიათო დადებდა და დაანტიცებია რომ ეს ხალხი იქ თურმე არის აგარაკზე თურმე სიამოვნებს რომ ფაქტობრივად ხელისუფლება რაღაცა ტიპის კომპრომატებს ამ თემას იმიტომ ძალიან ცხელი თემაა და აუცილებლად დადებს რაღაცა ტიპის კომპრომატებს ეს არის საკმარისი მეტი ვერაფერი ვერ ნახე დღეს მამაშვილის პოზიციაზე ისინი არ არიან ამას თუმცა მაინც ფიქრობთ რომ ძალიან ცხელი თემაა და აუცილებლად იქნება რაღაც რაცა ტიპის მტკიცებულება ამ თემასთან დაკავშირებით კი ბატონო ეს ისაკი 1-2 ოჯახი ღრმა დაწუნებული ვარ არ ვიცი მაგრამ როგორც წესი რა თქმა უნდა ასეთ სტიქიურ ვითარებაში აღმოჩნდება რამდენიმე ოჯახი რომელსაც შეიძლება აღმოჩნდეს სადმე ჭიათურის ბოლოში ან საჩხერის ბოლოში ერთი ისაკი ბანგრეული ხოხი შეიძლება ასე აღმოჩნდეს შეიძლება ეს არ არის საკმარისი, ხო? ამ გასწავლებელი აქვს რა იმას სამუშაო ადგილი იქ და ასე შემდეგ, მაგრამ უმრავლესობას, აბსოლუტურ უმრავლესობას არ გააჩნია ბინა და ერთი თუ გამოერია სადღაც სოფლის ბოლოში, ქვეყნის ბოლოში, სოფლის ბოლოში დაანგრეული ხოხის ქონა, ეს არ ნიშნავს, რომ ყველა საკარიანი ან ის უნდა იყოს მანდამაინც გადასახლებული იქ ყოველგვარი საასებოს, ასე ვთქვათ, საშუალების გარეშე. ჩვენ გვახსოვს იგივე ფოცხოში გადასახლების პროცესი ჯერმილების, როცა ადამიანებს ეუბნებოდნენ წასულიდან სოფლში, ეცხოვრათ მიწის გარეშე და ბუნებრივია იქ დაიხოცებოდნენ შივრები, ხო? დღევანდელი ჩვენების შემდეგ მოხდა ის რომ ზამთარში ეკონომიკური კრიზისის და პანდემიის პირობებში და ასე შემდეგ და რა ის რომ ჭიათურაში ვინმე სახლი აღმოჩნდა საარჩევნო სამართალი ის რომ ჩვენთან საარჩევნო სამართალში ასე თქვა გვაცხოვრებენ საარჩევნო პერიოდში ახსენდებათ ვიღაცის არჩადენი თუ ჩადენი დანაშაული და სხვა დროს არ ახსენდებათ და არჩევნებამდე ამ ადამიანებს აი ჩვენ ნახეთ კონკრეტული მაგალითი მისცეს დენის გაყვანის საშუალება კონკრეტულად არჩევნებამდე თუ კანონო იყო რატომ მისცეს დამთავრდა თუ არჩევნები დაუწეს გრევა ეს ერთი პრობლემაა და მეორე პრობლემა ზოგადი საქართველოში არის არ არსებობს ერთიანი ბაზა უსაკარო ადამიანებს
ერთი პრობლემაა დევნილები, იქ შედარები ცოტა წინ წაიწიეს, მაგრამ დანარჩენო საკარაოთა მიმართებაში, თუმცა იქაც ბევრი დარღვევებია და ჩვენ ახსოვს დისის ისტორია, როცა ადამიანებს ბლოკადა მოუწყდა და ჩვენ ვარ ჩავარეული ხავ წყლის გარეშე ხოცავდნენ, ეს იყო ერთი წლისი დაახლოებით, ხო? რაც შეეხება დანარჩენო საკარაოებს, არა დევნილებს. იქ საერთოდ არანაირი რეგულაცია არ არსებობს და იმიტომ იყო რომ ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია დღეს გავცოლა პოზიცია იმის თაობაზე, როცა სახელმწიფო არ ასრულებს კონსტრუალდებულებას, არ უქმნის ადამიანს ელემენტარულ საცხოვრის პირობებს, თუმცა ერთოთას არაძლევს, თუ სხვა ასეთი არ გააჩნია, იქ მას უფლება არ გააჩნია და სისტემური ქოხი დაუნგროს მითუმეტეს ზამთრის პერიოდში, მითუმეტეს პანდემიის დროს და პანდემიას დაუმატებ კიდევ ერთი კონსტრუქციების დარღვასთან ერთად კონკრეტული რეგულაციის დარღვა. მათ მიიღეს ამ თავრობა მიიღო გაზაფხულზე დადგენილება, რომლითაც თვითონ შეზღუდვა გამოსახლება და დემონტაჟი, სანამ პანდემია დასრულდებოდა, სანამ დასრულდებოდა საგანგებო მდგომარეობა და რადგან მეახსოვს, ეხლა მე აქ მეوار მოსული საშვით არის საგანგებო მდგომარეობას, ლოკდაუნის, პანდემიას, შესაბამის ეს არის დარღვა არამარტო ზოგადი რეგულაციების, არამარტო საერთაშორისო სტანდარტების და კონსტრუქციის, არამედ მათივე დროებით დადგენილების, რომელიც კონკრეტული და რომელიც ამბობს რომ დაუშვებელია გამოსახლება და გრევა, ამიტომ მოუწოდებ კალაძეს პირველი შეწყვიტოს სასწრაფოდ ეს პროცესი, მეორე გამოყვდოს სიები, მის რა ბინა გაშლია ყველა ადამიანზე სათითაოდ და მანამდე სანამ არ დავამტკიცებს რომ ამ ადამიანს გაშლია ბინა თან ისეთ ადგილას სადაც სამუშაოს ან მისი საშუალება აქვს და საკუთარი თავის გადარჩენის მანამდე არც ერთ ოჯახს არ შეეხონ და ერთიცას დავამატებ და შემდეგ აღარ წავართ რომ მეორე სტუმარს დროს 11 საათზე ყველას მოგიწოდებ იქაურ მოქალაქეს პირველში ჩვენ ვცხოვრობთ სამწუხაროდ ბანანის რესპუბლიკაში. ესე გადააქციეს საქართველოს და უსინდოს რესპუბლიკაში. ამიტომ ერთ-ერთი ვისაც ეშინიან ხელისუფლებას, ეს არის მასობრივი პროტესტი. აქედან გამომდინარე, ხოლ 11 საათზე, ესე იგი სანაიას ქუჩა, იქ 43 ნომერი, სადაც დღეს მოხდა შეკრება, სანაიას 43 ნომერთან, გელოდებით როგორც იქ ქუჩაში ვთახტით და ჩვენი მასობრივი მშვიდობიანი, მაგრამ ძალიან წვავე პროტესტი. უნდა დავახებინოთ უკან კალაძეს, რომელსაც მოუწოდებ, რომ თუ ის ფიქრობს, რომ ოჯახის ადგილი არის, ორხევის სამშტაბაში, მაშინ შეუძლია საკუთარი ოჯახი. Полно реплика, там надо давать.